ყოველთვის ქსურს უკეთ ცხოვრება და არც ეს უკეთ ცხოვრება არ მოვიდა. აი მუდმივად წარსულზე ლაპარაკი არისო ძიმე შეცნობა ქართულ. მე თუ გადავლივთ, გაიხსენებთ თქვენთანაც ყოფილვარ მე და არა ერთჯერ დაახლოებით 3 წლისი როცა გადავედი გავემიჯნე ქართულ ოცნებას. აი ზუსტად ეს იყო, რომ თქვენ მე მაშინ რას დებდი ბრალს, ერთ-ერთი მთავარი იყო სამართლიანობის აღდგენა. Da kohabitacija რომელმაც რაღაც დახმახინჯებული ის მიიღო. Რო თქვენო ცდილობთ და ზუსტად ის სცენარი მოხდა ზუსტად 2016 წლის არჩევნებზე, რომ ჩახსნათ ყველა პოლიტიკური ძალა რჩებიან ორი, რომელიც იმართებიან ფაქტიურად ერთი ძირიდან, ერთი ქართული ოცნება და მეორე ნაციონალური მოძრაობა ძალიან კომფორტულად გზნობენ ერთმანეთთან თავს. ქართულ ოცნებას ყოველთვის ექნება წამოსაძახებელი, რომ ნაციონალურ მოძრაობას იმდენი დანაშაული ქონდა, რომ ეს საკმარისია მისთვის ყოველთვის, რომ შეაჩინოს სამორჩეველი და ეს გაგრძელდება დიდხანს, მაგრამ ეს ფაქტორი აი დღეს კიდევ ბოლო, მე მიმაჩნია, რომ ეს არის ბოლო შანსი და თუ მართლაც ბიძინა ივანიშვილმა არ მიიღო რადიკალური ზომები, მართლაც თუნდაც იგივე იმისათვის, რომ პოლიტიკური სპექტრი უნდა პირიქით გაიშალოს, უკვე წვრილი პარტიებსაც უნდა მიეცეს საშუალება, რომ წარმოადგინონ თავისი აღმოჩენილი ძალები პარლამენტში. აი ამის შემდეგ ეს არის გადარჩენის შანსი და თუნდაც ბოდიში და ერთ დავამატებ კიდე, ხშირად მუსირებს აზრი, ეხლა გასაგებია, რომ ეხლა პრეზიდენტის პოსტი იმდენად არ ჭირდებათ, რამდენადაც არ მალავენ, ხო? ზოგი გამოსვლებით იმუქრება, ზოგი ვადამდელი არ ჩემებს მე ბოდიში და იმ პატარძალი ვითავარ, რომელსაც არ შეეშინდება ახალი არჩევნების, მე არ მეშინი. ხო და ამიტომაც თუ საჭირო იქნა ეს არჩევნები, ხო თუ ეს საჭირო იქნა, ჯობია ისევ ბიძინა ივანიშვილმა თუ დაინახავს, რომ პოლიტიკური კრიზისის საფრთხეა ამ პრეზიდენტო არჩევნების შემდეგ, შეიძლება თვითონვე გადადგას. ეს ნამიჯი უფრო სწორი იყოს, ვიდრე ის, რომ აი როგორც ვაშაძე არნონსებს, რომ 100,000 კაცს გამოვიყვან და აი ამით ავაგორებთო და უკვე მერგელთან ჩაცვლა და ეს უკვე მომზადებას ნიშნავს საერთაშორისო საზოგადოებისთვის. კარგი, ბატონ დავითაც მოს. რამე აკონტრებები უნდა იყოს. ო იმათგან ხომ ივანიშვილმა გუნჩი რომ გამოასწოროს სიტუაცია და ხელისუფლებაში. აი, ბატონ დავითი და შემდეგ თქვენ. ის ლიდერები, რომლებიც დღეს არიან პასუხისმგებელ თანამდებობაზე და იყვნენ პასუხისმგებლები ამ არჩევნების შედეგზე, ეყოფა მას ამის ძალა რომ თქვა 900 არაკობახი